მილიონი 351800 ლარის თანხა, რომელიც მიმდინარე წელს სარეზერვო ფონდიდან უკვე გახარჯულია. თანხა ძირითადად ჯანდაცვის სამინისტროს აქვს ათვისებული დაფინანსებულია მოქალაქეთა მედიკამენტებით უზრუნველყოფა, სტიქიის შედეგად დაზარალებული ოჯახების ერთჯერადი მატერიალური დახმარება და სხვადასხვა სახის სამედიცინო ხარჯები. თუმცა ჩვენს მიერ გამოთხოვილ დოკუმენტში სარეზერვო ფონდიდან თანხები ისეთ ღონისძიებებზეცაა გაცემული, რაც სხვადასხვა უწყებებს პროგრამული ბიუჯეტითაც ევალება. მაგალითად, აჭარის განათლების სამინისტროს თანხები მოთხოვილი აქვს სპორტსმენებისა და მწვრთნელების საერთაშორისო ტურნირზე გამგზავრებისთვის. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ხარჯები გაწეული აქვს ახალსოფელში ეკლესიის ჩამონგრევისას გარდაცვლილთა ოჯახების დახმარებისთვის. განათლების სამინისტროს წინსწრებათა აქვს 98000 ლარამდე აღებული ზედაგანთიადის საჯარო სკოლის სახურავის რეაბილიტაციისთვის. გიორგი თავამაშვილი განმარტავს, რომ სრულად სარეაბილიტაციო სამუშაოები სკოლაში მომდევნო წელსაა დაგეგმილი. თანმიმდევრობა სკოლებისა ბუნებრივად წინას არ გაწერილი არის. მე ვერ გეტყვით, რომ ყველა სკოლა რეაბილიტირებულია, დაგვრჩა გარკვეული ნაწილი. ათიაზე ალაპარაკი ამ შემთხვევაში, სადაც ცოტა მოიკოჭლებენ მე მან ჩემი შეფასებით მშენებლები, მათ დროსთან დაკავშირებით, ეს იქნება გაკეთება 2015-ში, მაგრამ იმიტომ რომ სახურავში მოქცეულიყო ეს ყველაფერი, სამუშაოები ჩატარდა ეხლა, როდესაც დადგა ეს პრობლემა, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ როდესაც უკვე რეაბილიტაციის პროექტი შედგება ამ სკოლისა, აქ უკვე სახურავის პრობლემა ფუნდამენტურად არის გაკეთებული და გამორიცხება. უკვე რეაბილიტაცია იქნება დაკავშირებული უშუალოდ შენობასთან და შიდა ინტერიერის მოწყობასთან.